ყაზბეგის ქუჩის მოსახლეობის პროტესტი გზის რეაბილიტაციის დაუსრულებელმა პროცესმა გამოიწვია. Როგორც ადგილობრივები ამბობენ, სამუშაოები მარტში დაიწყო, მაშინ ითქვა რომ მაისში დამთავრდებოდა, თუმცა ფაქტობრივად აქ არავინ მუშაობს და შესაბამისად საქმეც არ კეთდება. Ერთასაც უკვე ხა ცხრის ნახევარზე არავინ არ არის. პირველ საათზე არავინ არ არის და 3 საათზე სკოლიდან ბრუნდები და არავინ არ არის და ავი სამას თუ ინტენსივობა ქვია და მუშაობა ქვია და ასე გზაკეთდებოდეს, მე არ ვიცი, მე მგონი არ გაკეთდება ასე. რაღაც სადღაც არის მულტფილმში მარტო მუშაობდა რა ვიცოდი, ესენი მარტოც არ მუშაობენ. Სამუშაოების პარალელურად დაზიანდა წყლისა და კანალიზაციის სისტემა, რაც აქ მაცხოვრებლებს არაერთ პრობლემას უქმნის. Ადგილობრივები იმასაც ამბობენ, რომ მუშებმა მუშაობის შეწყვეტის მიზეზად ხელფასების დაგვიანება დაასახელეს. Martis bolodan aqares es gza amis shemdeg kanalizatsia dazianda tsqali dazianda gada isetnairat iqo ro tsqals ver vghebulobdit tu miviqebdit iqo talakhiani tsqali ramats gamoiqia moqamla da sashinem dgomareobashi chavardit qolas patara bavshebi qovs ojakhshi tugin patarats ariqos kho didse qolas uqirs tsqlis problema isetnairat ari ver vghebulob tsupta tsqals kanalizatsia amodis uko sadatsa სახლებში ამოვიდა უმრავლესობასთან. ჩვენი თხოვნა იქნება, რომ რაც შეიძლება დააჩქარონ ეს მუშაობა და გადმოურიცხონ ის ფული რაღაცა, რომ მუშებმაც იმუშაონ. Ამას ამბობენ მათ, რა ქვია. რას ამბობენ მუშაობა? რა ვიცი, ფული არ ირიცხებაო რაღაცა ესო და მუშე ხელფასი რაღაცა ეს პრობლემა, მე ასე მგონი, ასე ამბობენ და ფინანსური დარღვევების ფაქტს გამორიცხავენ და არც პასიურ სამუშაო გრაფიკს ადასტურებენ სამუშაოების მწარმოებელ კომპანიაში. ყაზბეგის ქუჩაზე გზის მოწესრიგება ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ შეპესე გზა 21-ე უნდა უზრუნველყოს. კომპანიის ხელმძღვანელი კამერასთან იმ საკითხებს განმარტავს, რამაც სამუშაოების შეფერხება გამოიწვია. მერაბ კიკვაძის თქმით, დამატებითი სამუშაოების გამო რეაბილიტაცია 26 მაისის ნაცვლად მიმდინარე თვის ბოლოს დასრულდება. თვალისწინებული იყო ყაზბეგის ქუჩაზე საფარი გზის მოხსნა, მოჭრა 20 სანტიმეტრზე ხორხის დაყრა, ნუ სამუშაოები, მაგრამ გამოჩნდა, რომ სამუშაოს დაწყების პერიოდში ქუჩის დასაწყისში გადმოინგრა კედელი, რამაც გამოიწვია მთელი შეფერხება, არამარტო წყლის მიწოდების, საკანალიზაციო სისტემის და რავი, მთელი რიგი სამუშაოები. შესაბამისად, ქალაქის ხელმძღვანელობისთან შეთანხმებით მოხდა